დიახ, გასაგებია. კარგით, გელოდებით, კარგით. ვაიმე, რა ხდება, ნეტა? ვინ იყო? ვატო სკოლის ფსიქოლოგი მზიაკო ჩქარეული. რა უნდოდა? თუ სახლში ხართ, მოსვლა მინდა და გასაუბრებაო. ვითომ ვატომ დააშავა რამე? ნეტა, რა უნდა დაეშავებინა? წარმოდგენა არ მაქვს. გამარჯობა გოგოებო. გამარჯობა. ნათია, რა ხდება? რა ხდება? თაკა სკოლის ფსიქოლოგმა დამირეკა, ნახვა მინდა შენიო. მეც დამირეკა. ვიცი. და რა ხდება, ხო არ იცი? არ ვიცი, ალბათ რამე პრობლემა აქვთ თაკას და ვატოს? ერთმანეთთან? არა მგონი, ალბათ ვინმე სხვასთან. ვაიმე, გავგიჟდები ხე, ისე ბალანჩივაძესთან თუ მოვიდა ჩხუბი, მიუვარდები დედამის და იმ სილიკონით დაბერილ ტუჩებს დაუფუშავ. კაი, დაწყნარდი, ბალანჩივაძესთან ხომ მოაგვარეს არა ურთიერთობა. ნათი, ვანიკუა სახლში და არ მინდა რომ გავაგებინო და შენთან რო შევხვდე მოსულა ხო? რა პრობლემაა? ძალიან ნერვიულობ. აი თაკას გამო საყვედურების მოსმენა აი არ შემიძლია და რა ვქნა? იქნებ არ გაძლევს საყვედურს, ხო იცი როგორი დახვეწილი ქალია მზიაკო. არა, მზიაკო არ მეტყვის, მაგრამ ვანიკო შემჭამს. ბავშვ ყურადღება აკლიაო. დაწყნარდი, გავიგოთ ეგება, არაფერი დაუშავებიათ ჯერ ბავშვებს. აბა ამ ხელა ქალი, ამ ხელა გზაზე ტყულა მოდის? რა ხელა გზაზე, ქუჩის ბოლოშია სკოლა. ხო, კაი სიტყვის მასალა ვთქვი. ძალიან ნერვიულობ. ყავა გინდა? დაასხი. აი მოვიდა. გამარჯობათ, მობრძანდით ქალბატონო მზიაკო. უი, გეტისა თქვენც აქ ხართ? გამარჯობათ. შეიძლება ხო ერთად რო შევხვდეთ? კი, უკეთესიც კია. დაბრძანდით. თქვენ დოლაბაურის მშობელი ხართ ალბათ, ხო? მე? უი არა. ეს ნათია, ჩემ მეუღლის ძმის ცოლი. აა, ნიკამ ცოლი მოიყვანა, მე რატომღაც უფრო მაღალი მახსოვდა ნიკა. მოდით, მე პირდაპირ საქმეზე გადავალ. დიახ. მოწევა რომ მკლავს და მწეველები კვდებიან ადრე, ალბათ ვიცით ხო ამის შესახებ? ბატონო? თქვენი შვილების მერხთან სიგარეტები პოვნეთ. რაიმე ვერაფერი ვერ გავიგე, რა ხდება? მოდით მე ახლა ცოტა უფრო მარტივად გიხსნით. თაკა და ვატო ისტორიის გაკვეთილზე შედან ერთ მერხთან. ვიცით კი. ხო და ზუსტად მაგ მერხთან იპოვა მასწავლებელმა სიგარეტი. არ გადამრიოთ რა სიგარეტი? არა, თქვენ არ ინერვიულოთ, სიგარეტი საკმაოდ ძვირად ღირებული იყო. ერთი წუთით ვერ გავიგე, ეს იგი სიგარეტი არის თაკას და ვატოსი? 66%-იანი ალბათობით სიგარეტი ან თაკასი ან ვატოსი, მაგრამ არსებობს 33%-იანი ალბათობა იმისა, რომ სიგარეტი შეიძლება იყოს დოლაბაურის, რომელიც მაღალ კლასში სწავლობს და ზუსტად ერთი გაკვეთილით ადრე იჯდა იმ მერხთან, სადაც მასწავლებელმა იპოვა სიგარეტი, მაგრამ აი ამ თემაზე მე უკვე დოლაბაურის მშობლებს უნდა დაველაპარაკო. აი იცით რა, ძალიან გაოგნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენთან სახლში არავინ არ ეწევა. ჩვენთან? არ ჩვენთან. რა უცნაურია, რა და თაკამ თქვა რომ მამა ეწევაო. ა ვანიკო კი, იშვიათად ძალიან. იცით რა, უპირველეს ყოვლისა მინდა აქვე გთხოვოთ, ეს არის დირექტორის თხოვნა, რომ ნუ გავახმაურებთ ამ ამბავს. რატო? ნინო ზეზუხბაიას უპოვეს შარშან სიგარეტი ჩანთაში. ზეზვა ზეზუხბაიაშვილს? ოპოზიციონერი როა? ლიბერალ-რადიკალისტური პარტიის ლიდერი კი. მერე ეგ რა შუაშია? მერე ატეხა მამამისმა ტელევიზიით ერთი ამბავი. ჩემი გოგო კი არა, ბიჭიც არ ეწევა სიგარეტს. ჩვენ საერთოდ არავინ არ ვეწევით ოჯახში და ეტყობა მანდატურმა ჩაუდო. მერე? მერე გაგიჟდა ეს მანდატური. ეგეც სისულელის მეორედ როგორ გავაკეთებდი? თქვენ მე მართლა გიჟი ხო არ გონივართ. ანუ ჩაუდო თუ არა? იცით ეგ არავინ არ იცის. მაგრამ სკოლას არ ჭირდება სკანდალები, მე ზუსტადაც ამიტომ გთხოვეთ თქვენ. ვაიმე, სიგარეტი კი არა, მოვკლა ვატოს მაგ საზიზღარს. ანუ იჩქარებთ, იმიტომ რომ სიგარეტი შეიძლება თაკასია. ვაიმე, მაშინ მე მოვკლავ თაკას. არა, მკვლელობა არ არის საჭირო. ეს შეიძლება იყოს სტრესების ბრალი, შეიძლება ბავშვი გარიყულად გრძნობდეს თავს და ზუსტად სიგარეტში პოულობდეს თანამოაზრეს. ძალიან ჭკვიანურად ჩხერს, მაგრამ იქნებ გამიმარტოთ რა. იცით, უნდა დაჯდეთ. აუხსნათ ბავშვს, რომ სიგარეტი არის ძალიან ცუდი. და თუ დაუმტკიცდათ, რომ სიგარეტი მათია, გარიცხავენ სკოლიდან? არა, პირველ ეტაპზე Facebook-ზე საჯარო შერცხვენით შემოვიფარგლებით, მეორე შემთხვევაში აუცილებლად გარიცხავენ. ვაიმე რა სულელური წესებია. აი ჩვენ დროსაც ხდებოდა 1000 სისულელეები, მაგრამ 14 წლის ბავშვი სიგარეტის მოწევისთვის არავის არ გაუგდია სკოლიდან. ქეთევან, ნათია. და გესმოდეთ, რომ ეს ჩვეულებრივი სკოლა არ არის. ეს არის ელიტარული გიმნაზია, სადაც სწავლობენ 6 პარლამენტარის, 24 დეპუტატის, 48 ინტელიგენტის და ბოლოს და ბოლოს 106 საპატიო თბილისელის შვილები. ქალბატონო მზიაკო, მე საწყენად არ მithქვამ საყვარელო. ძალიან კარგი. დაელაპარაკეთ თქვენ შვილებს. გაიგეთ რა ხდება და გაგვაგებინეთ სკოლასაც. ქალბატონო მზიაკო, ეგება არ ღირს ბავშვების გაღიზიანება. არა, იცით, სიგარეტი ძალიან საშიში თემაა, რომელთანაც წაყროება არაფრით არ შეიძლება. ამას შეიძლება ძალიან დიდი მასშტაბები შეიძინოს და ამიტომ უნდა აღმოვფხრათ თავიდანვე. ანუ ჯერ დიდი მასშტაბის პრობლემა არ აგვაქვს, ხო? მე ერთადერთი რითიც შემიძლია დაგამშვიდოთ, არის ის, რომ სიგარეტის კოლოფიდან ამოღებული ღერების რაოდენობა არ აღემატებოდა ერთნიშნა რიცხვს. გასაგებია. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ. ყავათ შემოგთავაზე. არა, დიდი მადლობა, დოლაბაურის მშობლებიც მელოდებიან. კარგი. კარგად იყავით, ნახვამდის. კარგად. კარგად სიახლე. კარგად იყავით. მადლობთ, ნახვამდის. რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? ვუთხრათ ბავშვების მამებსაც, დავაყენოთ ბავშვები და გამოვტეხოთ ერთად. ეს გაისწორე და დადექი. გასწორდი. დადექი, ვატო. არ გაინწრე. წამოდით დგანან. სად წამოვიდა? ხო გითხარით დააყენეთ და ჩვენ გამოვტეხავთო და დგანა და გამოტეხეთ. მიდი დროზე ნუ. დავით. ვატო, თაკაშვილებო, მოდი ჩქარა და მარტივად მოვაგვაროთ ეს პრობლემა. ვატო მამა, ვისი იყო სიგარეტი? არ ვიცი. თაკა, იქნებ შენ იცი? არა. ვატო, ხო ხედავ რომ არც გეჩხუბები და არც გიყვირი. შენც ასე პირდაპირ და ვაჟკაცურად მიპასუხე. შენი იყო სიგარეტი? არა. აა, ესე იგი შენი არ იყო. არა თქო ხომ გითხარი. ესე იგი შენი თუ არ იყო სიგარეტი, გამოდის რომ თაკასი იყო. ამის თქმა გინდა? არა. აბა? ჩემი არ იყო. არც ჩემი არ იყო. აბა ვისი იყო? არ ვიცი. არც მე არ ვიცი. კარგი. როგორც ჩანს, თქვენთან ტკბილი საუბარი არ გამოდის და გამოძიებასთან თანამშრომლობაზე უარს აცხადებთ. მაშინ სხვანაირად დაგელაპარაკები. ოთო. მაცადე. ვატო, თქვი ვისი იყო სიგარეტი, თორემ კომპიუტერთან ერთი კვირა ვერ დაჯდები. არ ვიცი. ერთი თვე ვერ დაჯდები. არ ვიცი. ყველა თამაშს წაგიშლი. არ ვიცი. ცედადე დისკებს დაგიფორმატებ. არ ვიცი მეთქი ვა. ნათია, იმაზე ძლიერი აღმოჩნდა ვიდრე მეგონა. შენი ჯერია. აი მე დედა. ვატო ახლა მომისმენე ყურადღებით. თუ არ აღიარებთ ან შენ ან თაკა დანაშაულს, იცოდე ორივე დაისჯებით. ამიტომ ერთ-ერთმა აღიარეთ, რომ მხოლოდ დამნაშავე დაისაჯოს. აბა ვატო. არ ვიცი. ვატო. არ ვიცი მეთქი ვა. ვატო აღიარე. აღიარე. ნათია, თაკას ვეუბნები, აღიარე. არ არის ჩემი და რა ვაღიარე? ვისიც არის აღიარე. არ ვიცი ვისია. გადამრევს ეს ბავშვი. არ მაინტერესებს რა იცი და რა არ იცი. აღიარე ვისიც არის. და რა ვაღიარო რას მიზავ? მოგკლავ. ხო და რატო გიგვირს რომ არ ვაღიარე? ჩაერთე ვანიკო, ეს უზრდელი ბავშვი მე მგონი შენი შვილიც არის. კარგი ეხლა. დავწყნარდეთ ყველა. წყნარად ვარ? უძალიან წყნარესად. თაკა შვილო სირცხვილია. შენ იცი ეს რა სირცხვილია? რა არის სირცხვილი? რა და ხვალ მთელი თათქარიძე ილაპარაკებს რომ ვანიკოს გოგო სიგარეტს ეწეოდაო. სიგარეტს რო ვეწეოდე ფილტვებს დავიზიანებდი და მე მგონი ეგ უფრო საგანგაშოა, ხო? თაკა მორჩის სისულელეებს. ქეთუს მაცალე. თაკა შვილო, შენ იცი რომ სიგარეტი კლავს? ვიცი, კოლოფზე აწერია. აი! მთელი კოლოფი ზეპირად იცის. რო კითხო სიგარეტს არ ეწევა. ეგრე ისიც ვიცი, ერეკლე მეორის ხმაზე რომ ავი მუსაიფი აწერია, მაგრამ სპარსელებთან არ მიომია. თაკა დაისჯები, ხო იცი? ვატო, შენ გინდა რომ თაკა დაისაჯოს? არა. მაშინ აღიარე რომ მოწიე. არ მომიწევე და რა ვაღიარო? ვატო შვილო, არ ხარ მართალი. შენ კაცი ხარ და თუ დანაშაულს ჩაიდენ, იმის ვაჟკაცობაც უნდა გეყოს რომ ეს დანაშაული აღიარო. ჩემგან რა გაგინდათ, მე ხო გოგო ვარ. თაკა! ვატო, ბოლო ჯერ გეკითხები, ვისი იყო სიგარეტი? არ ვიცი თქო. ვახტანგ, ვისი იყო სიგარეტი თქო? აბა ბოლო ჯერ გეკითხებიო. მომბეს და ეს ყველაფერი, ვსიო, მორჩა დასჯილი ხარ. რატომ ვარ დასჯილი? იმიტომ რომ მე ვთქვი რომ დასჯილი ხარ. დანაშაულს ვერ იმტკიცებ და ისე მსჯი? დიდი ამბავი, ნახევარი ძველი მთავრობა ეგრეა დასჯილი. რითი დაგიმტკიცოთ რომ მართალი ვარ? აბა დედა დაიფიცე. დედას გეფიცები. აი მე ახლა ხო ხარ ღირსი აქვე რომ მოკვდეთ ყვილზე რომ იფიცებ. არ გიფიცებ ყვილზე, მართლა არ ვიცი ვისი იყო ეს სიგარეტი. გაგჩხრიკავ და რო გიპოვა მოხკლა ვიცოდე ბატო. გამჩხრიკეთ. თაკა, შენც გაგჩხრიკავ. ეგ უკვე ჩემი უფლებების დარღვევაა. არ მაინტერესებს მე შენი უფლებები. გავჩხრიკავთ შენ ჩანთას, შენს ოთახს, მთელ სახლს გავჩხრიკავთ და თუ რამე ვიპოვე. ნუ იცი, არ გვინდა ეს მუქარები რა. არ გვინდა. შვიდად გავჩხრიკოთ. ნათია. წავედი ახლა მე და დამირეკე თუ რაღაცას იპოვეთ. კარგი თქვენც. ხო, კაი. ნათია მომისმინე, ბავშვის გაჩხრეკვა მართლა არ შეიძლება. აი მე ნათია, კარგი რა, ეხლა ჯერ ეგეთი ევროპელებიც არ ვართ. ხო, მაგრამ ხო გვინდა რომ ვიყოთ, არა ნათი? იცი რას გეტყვი? ჯერ მიგვიღო ნატოში და ევროკავშირში და მერე არც მე არ გავჩხრიკავ ბავშვს. მე მგონი ასე არ შეიძლება ბავშვთან მოქცევა. ნათია, შენ რომ შვილი დაგიფიცებს ტყუილზე, მერე მიხვდები რა ძნელია ბავშვის აღზრდა. არ გცხვენია. ბაბუა შენ რომ გაიგო სიგარეტს ეწევ. ხო გაუსკდა გული იმ კაცს. აბა, საწყალი ვახობიძია. ყოველ დილით ავარჯიშებს, არბენინებს და ბიჭი სიგარეტს უქიშინებს თურმე. ვახოს არ უთხრათ მაინც, ცოდუა. იქნებ მართლა არ ეწევა ბავშვი, კარგით რა. მაგას ეხლავე გავარკვევ. ნათი, შენ რო 14 წლის იყო, სიგარეტს არ დამალავდი. აივანზე. რას აკეთებთ, ე? სახლს ჩხრიკავთ. რატო? ბატო სკოლაში სიგარეტი უპოვეს და არ აღიარებს. რას არ აღიარებს? რო ეწევა და ეხლა ჩვენ სახლი უნდა გავჩხრიკოთ და ვიპოვოთ. მე ვუთხარი ბავშვის გაჩხრეკვა არ შეიძლება თქო, მაგრამ ამათმა არ დამიჯერეს, ნიკამ. და სამზარეულოში რატო ეძებთ? იმიტომ რომ ბატოსგან აქ დამალას არავინ არ ველით. ხო იცი რა ეშმაკია. მაგრამ მე უფრო მაგარი ვარ, გავშიფრე. რა სისულელეა? რა არის ბიჭო სისულელე? რომ ვიპოვით მერე ნახავ. ნათი იპოვე? თუ ვიპოვი გეტყვი. ოპა! იპოვე? აუ. კაი. რას მიყურებ? ვიდი გაგზელეთ ზემნა. ნიკოს დაეხმარე შენც. ბიჭო, იქნებ არ ეწევა ეს ბავშვი, ტყუილად ხო არ გრუზავთ? ნიკოლოზ, 14 წლის ბავშვის უფრო გჯერა თუ ამ ხელა ხალხის რომ ვამტკიცებთ რომ ეწევა? პრობლემა არა, მე ხო ის ყოველთვის უმრავლესობის მხარეს ვარ. აი მე სამზარეულოში არ არის რა. კარგი. მივყვეთ ბანალურად. ოთახი გავჩხრიკოთ. როგორ? რას ნიშნავს როგორ? როგორ გავჩხრიკოთ, რა პრინციპით? გეგმა შევიმუშავოთ. რა გეგმა, ნიკო, შევალთ, გავჩხრიკავთ, ვიპოვით სიგარეტს, გამოვალთ, დავждით, всё. რო ვერ ვიპოვოთ? რას ნიშნავს ვერ ვიპოვოთ? სიგარეტს თუ ეწევა, ხო ექნება სადმე დამალული? იქნებ არ ეწევა, ბიჭო. მოიცე, ეხა არ დაიწყო თავიდან. არა, არ ვიწყებ. უბრალოდ გავთვალოთ ისიც, რომ შეიძლება ვერ ვნახოთ. მე რო იმედები არ გაგვიცურდეს. ნიკუშ, ნუ ხარ რა პესიმისტი. ადექ წამოდი. წამოდან. ტუალეტში ვნახეთ? ტუალეტში ვიყავი და არ იყო. ვატო, წამოდი შენც. ვატო, რად გინდა? როცა ვჩხრიკავ თვალებში უყურებ. როცა მალავს თუ მივახუნდები, ეგრევე დავწვა. წამო. მოძებნე? არსად არ არის. ვატო! ნათი კომპიუტერის ქვეშ ნახე? ვნახულობ მაცადე რა. საწოლის ქვეშაც ნახე. ნახულობ თქოთო. ოხ ვატო! ჩვენი ამდენი წვალების ის როგორ დაიჯები შენ ხო არ იცი? ვაიმე, საყურე ვიპოვე. რა საყურე? გახსოვს რო დავკარგე, ნათელამ რო მაჩუქა, ვატო რო გავაჩინე. როგორ არ მახსოვს? 14 წელია ამ საყურეს ვეძებ და ვატო საწოლის ქვეშ ყოფილა ამ საძაგელი ბავშვის. აჰა, 14 წლის დაკარგულ საყურეს მე მეჩხუბებით რა. გაჩუმდი ბიჭო შენ? არც კი გცხვენი ამდე ხალხს რომ გვაწვალებ. ისე ამ ოჯახში არავინ არ ვეწევი და ეს რა პონჩი მოწევდა, ე? ნიკა, შენ უკვე მღლი. ბიჭო, ბავშვებმა მიბაძვა იციან და ვინმესგან მაგალითი ხო უნდა აეღო. იქნება ინტერნეტში ისწავლა. ინტერნეტში როგორ? მე რა ვიცი? იქნება შედის ისეთ საიტზე, სადაც სიგარეტის მოწევას ასწავლიან. კაი რა მამა, რეებს ამბობ, ტეხავს. უყური ამას კიდე რო დიდ გულზეა. აქ სიგარეტი არ არის. ანუ არ ეწევა? ნიკა, გულ შემოგვაქვს დესტრუქცია. ბიჭო, მე მინდა სიმართლე გაირკვეს. მე მოგვეხმარე. ლოგიკურად ვიმსჯელოთ. მიდი. აი მაგალითად, შენ ხარ 14 წლის და ეწევი, სად დამალავდი? საწოლის ქვეშ. საწოლის ქვეშ არ არის. ფაქტია, რომ შენი შვილი შენზე ჭკვიანი აღმოჩნდა. სად მიდიხარ? ტუალეტში. ტუალეტში არ არის თქო, ნიკა. საჩხრეკად არა, ისე. შეიძლება? მიბრძანდი. მე ოთო არცად არ არის რა. ნათი? რა. მოდი ერთი წუთი. ნათი. თუ ზუსტად ვიცით რომ ეწევა. ხო არ ჩაუდოთ ერთი კოლოფი სიგარეტი და ვითომ მიპოვეთ, ჰა? გაგიშდი. დიდი ამბავი ახლა. ოთო ჩადება საზიზღრობაა. აბა რა ვქნათ? არ ვიცი. მაცადე მაშინ მოვიფიქრებ. მივხვდი. ფატო ჭკვიანი ბავშვია. მთლიან კოლოფს არ დამალავდა. ეხლა ჩვენ უნდა მოვძებნოთ სიგარეტის შემადგენელი ნაწილები. ფილტრი, ქაღალდი, თუთუნი. გამოგიჭირე? წავედით. ვაგზელებთ თავიდან ძებნას. ოთო, შენც მოგვეხმარე, ჩვენ ძალიან დავიღალეთ. მერე ბავშვი უნდა აკვირდება სახეზე. ვაიმე, ამ ბავშვს სახეზე მაინც არაფერი ეტყობა და წამოდი და მოგვეხმარე. კარგი, წავედით სამზარეულოდან ვიწყებთ. აბა, დავიწყეთ. ვეძებთ ყველგან. რას ეძე? რას? ნათი რას ვეძებთ? საგანძურს. რა საგანძურს? არაფერს, მამა, უმნიშვნელო საგანძურს. უხარისხოს. უყურადღება არ მისაქცევს. ხო, თქვენ კარგად თუ ხართ ხალხო? კი, მამა. ხო არ მოგეხმაროთ? არა, ვიპოვე. აი, იპოვა. რა იპოვე? საგანძური, საყურე. აა, კარგი, კარგი. საგანძურს, ნათი. სზე სხვა ვერაფერი ვერ მოვიფიქრე. საყურე გეტყვა, პირდაპირ. ვიპოვე. რა იპოვე? სიგარეტი. ტუალეტში დამალული. რა სიგარეტი იპოვე? უი. ამ ხელაკაცი ყოველდილით ვიღვიძებ, სუფთა ჰაერზე რომ გაგასეირნო. ჯანმრთელი ცხოვრების წესი გასწავლო. შენ კი თურმე სიგარეტს ეწევი. ძალიან ნაწყენი ვარ, ბაბუ, ძალიან. შენ იცი რომ 1 გრამი ნიკოტინი ცხენს კლავს? ეგრე არ არის, მამა? ნუ ახლა ნიკოტინით მკვდარი ცხენი მე არ მინახავს, მაგრამ ხალხი თუ ამბობს, ესე იგი ასეა. გრცხვენოდეს ვატო. რა ადგინა შვილო ეს სიგარეტი? რა განერვიულებს? ოჯახი ყავს არჩენი, ომში მიდიხარ თუ ბიჭი გინოდა და გოგო გაგიჩნდა? ვატო ბიძია, შენ ჩვენი გვარის წმინდა სისხლი ნიკოტინით გააფერმქთალე. ნიკა, რა სისულელეებს ეუბნები ბავშვს? მართალია ნათია, რეებს ბოდავ. არ იყო საჭირო ეს იდიოტური პათეტიკა. აუ ხო რა. ბოდიში. არ იყო ჩემი ეგ სიგარეტი. შენი ხმა არ გავიგონო ეხა. შეგა რა ცხენბურთელი გამოგა ბიჭო, სიგარეტი თუ მოწიე. არ ვიდე ცხენბურთელობა, პროგრამის ტობა მინდა. აუ, ეხლა მართლა ცუდად გავხთები რა. ვაიმე, შეხედე რა დღეში ჩააგდე ბაბუა. მე რაშვაში ვარ. ვაიმე, კიდევ როგორ უტიფრად იქცევა. ოთო დასაჯე სამაგალითოდ. მე რატო დავსაჯო? მამა შენ ხარ. ნათი, მე მარტო ერთი დაშა შემიძლია. თუ მინდა განსხვავებულს დავალებებ ყანწით. ოთო, ეხლა ხუმრობის დრო არ არის რა. კარგი. ვატო. იცოდე, როგორც კი ვახო აღადგენს თბილისის კენტავრს, მიგიყვან და გამოხვალ ცხენბურთელი. ეხლა სიგარეტის გამო მთელ ცხოვრებას უნდა დაუნგრევთ ბავშვს. აცადე ვაშინე. უნდა მოვწყვიტოთ კომპიუტერს. მარტო ვარჯიში და სკოლა. არავითარი ვარჯიში. ამას რო ჯანმრთელობა უნდოდეს, სიგარეტს არ მოწევდა. მოკლედ, დღეიდან დაივიწყებ ქაუნთერს, Facebook-ს, ელექტრონულ მუსიკას და საერთოდ კომპიუტერს. სიგარეტს? და სიგარეტსაც. კარგია. არა, ძალიან მსუბუქი დასჯაა ეს. თავიდანვე რომ ეღიარებინა კიდევ ხო, მაგრამ ამდენი რო გვაწვალა, მოვიფიქროთ რამე. ოთო. რა? მოიფიქრე დასჯა. კარგი. გავრიყოთ საზოგადოებისგან. როგორ? არ ვეკონტაქტოთ, რაც არ უნდა ვკითხოს, ვითომ არ გვესმის და ვერ ვხედავ. ვაიმე, ასე ხო სულ გაგიჟდება ბავშვი. ასე რომ დაგფოფინებთ თავზე, იმიტომ გაბედა ამდენი. ასე ძალიანაც ნუ დავსტრესავთ. დანაშაულის სასჯელის ადვოკატური უნდა იყოს. ადეკვატურიო. აბა რა ვქნათ? ასე მშვიდად დავსწრეთ და ცივილური გამოსავალი ვეძებოთ? ნათია, მიშველე. რა მოხდა? თაკა სიგარეტს რო ვეძებდი, შემთხვევით ვანიკოს მესიჯები ვუპოვე. რა? ნათია, მიშველე. რა მოხდა? თაკა სიგარეტს რო ვეძებდი, ვანიკოს მესიჯები ვუპოვე. სად? ვანიკოს ტელეფონში, ვაიმე. ცუდად ვარ. ვანიკოს ტელეფონში თაკა სიგარეტს რატომ ეძებდი? ტელეფონში არ ვეძებდი, ტელეფონის ქვეშ ვეძებდი. ამ დროს მოვიდა მესიჯი და ინსტინქტურად გავხსენი. მერე ძველ მესიჯებს ჩავყევი და იმ საზიზღარ ქალს, იცი რა ქონდა მიწერილი? რაო? რა შვრებიო? მერე ვანიკომ რა უპასუხა? რავი, შენო? მერე იმან? რავი, არაფერსო. კაი, არ ყოფილა არაფერი. მერე ამას ქონდა მიწერილი. მომენატრეო. იქნებ უბრალოდ მეგობარია. კაი რა, რომელი ქართველი კაცი წერს მეგობარს მომენატრეო რა. კი, მაგრამ ვინაა? არ ვიცი. და ტელეფონში როგორ ყავს შეყვანილი? მერაბ სეფაშვილი. იქნებ მართლა მერაბ სეფაშვილია. არა, არ იცნობს მერაბ სეფაშვილს ვიცი. იქნებ სხვა მერაბ სეფაშვილია. მე კარგად ვიცი მაგის ოინები. ადრე პოლიტიკოსების სახელით ყავდა ვიღაც გოგოები შეყვანილი. მიხელ სააკაშვილი, შალვა ნათელაშვილი, ვანო მერაბიშვილი, ხო და რო გაუგე ეს ამბავი ერთი ამბავი ატყდა. ხო გახსოვს მერე მანქანა რომ იყიდა. კი მახსოვს. ხო და ეტყობა ეხა პოლიტიკოსების მაგივრად მომღერლების სახელით შეყავს, იმიტომ რომ ფომბუქში რო შევედი ანდრე ჯოხაძე, დათო ფორჩხიძე და ორი გია სურამელაშვილი ვუპოვე. კარგი რა ქეთვის რა. ხო იცი ვანიკოს როგორ უყვარხარ? აბა ეს მერაბ სეფაშვილი ვინ არის? მაგით ალბათ ერთობა ეტყობა. მოიცა შენ რამე იცი? ოთო გადი. კარგი. მოვკლავ თაკას. კაი, თაკამ რაღა დააშავა. აი თაკა სიგარეტი რომ არა, ხო ვერაფერს ვერ გავიგებდი. ქეთუსია შვილო, ეს ყველაფერი როგორც ჩანს თაკასგან დამოუკიდებლად ხდებოდა. მაგრამ მე ხო ვერ გავიგებდი, ეგაა მნიშვნელოვანი. აუ, ისი ამას ვანიკოსგან ვერ წარმოვიდგენდი. კარგი რა, კაცებისგან ყველაფერია მოსალოდნელი. ძალიან გთხოვთ რა. პატივი გვეცით მამაკაცების იმ ნაწილს, რომლებიც ცოლებს არ ვღალატობთ. ჩემი მამაკაცი რა საყვარელი ხარ რა? ამ ყველაფერზე თვითონ ვანიკო რას ამბობს? არაფერს, სისულელიაო. ქეთუს, იქნებ მართლა სისულელია ყველაფერი. ნათი, სულ რომ არაფერი არ ხდებოდეს, მასეთ დროს ისტერიკა მაინც უნდა მოაწყო, მერე რომ რამე არ მოხდეს, ხო იცი არა? აბა რა, აბა რა. მესიჯი მომწერა ბიჭმა. ჩემმა ცოლმა ყველაფერი გაიგო. რაო? ვაიმე, ეტყობა იმ ქალს წერდა და შემთხვევით შენთან გამოეგზავნა. აი, თუ არაფერი არ ხდება, ნათია. ერთი წაიკითხე რა. ჩემმა ცოლმა ყველაფერი გაიგო, ურთიერთობა უნდა შევწყვიტოთ, ქეთუსია ჩემი ცხოვრების პირველი ქალია. რა საყვარელი. საყვარელი. ქეთუს, მოდი დაფიქრდი კარგად. ეგეთ გიღირს რომ აპატიო. ვაიმე, ვანიკოს თუ უღირს, თორე მე ზუსტად ვიცი რამდენი მიღირს ვანიკოს და შერიგება. აქ არის ხო? კი. კაი ხა კეთოს. ბოდიშს მოგიხდი, მეტი რა უქნა? ბოდიში უშველი ამ საქმეს? შენა და ბოდიში და მორალური ზიანის ანაზღაურებაც არა? ჯერ ვიჩხუბებ და ფინანსურ საკითხებზე მერე ვილაპარაკოთ. აუ, არ იჩხუბოთ რა. თქვენი ჩხუბი ძალიან ცუდად აისახება თაკას ფსიქიკაზე. მართალი ხარ, ბავშვთან არ უნდა ვიჩხუბოთ. ესე იგი არ ვჩხუბობთ? კი, ვჩხუბობთ. ნათი, აქ რო ვიჩხუბოთ, ხელს ხო შეგიშლით? არა, რა სისულელეა. კეთილს, ოთახში შედით, არ გინდა? არა, აქვე ვიზამთ უცბად. ნუ კარგით, როგორ ქნება? შეუსაზისხლესო. უნების ყოფო მოღალატე. გამაგებინე ერთი როდემდე უნდა ვიცმინო შენი უმსგავსო საქციელი. სანამ სიკვდილი არ დაგაშორებთ. ჯვარს ოიწებდით, არ გითხრათ მღვდელმა. ოთო, აცადე უხერხულია. კეთუს, იქნებ სახლში გააგზელოთ რა. ჩვენც გვინდა ჩხუბი ბავშვთან. ვაიმე, ძალიან გავერთე ჩხუბში. ბოდიში რა ოთო. ფაქტიურად ჩვენ მოვრჩით უკვე, ხო? ფინანსურ საკითხებს სახლში გავივლით. მადლობთ. კარგად. ნიკოლაევიჩ, კარგად. კარგად, ვანიკო. ბატო, კმაყოფილი ხარ დანგრევის პირას რომ მიიყვანე ოჯახი? მე რა შუაში ვარ? შენ გგონია დაგვავიწყდეთ სად ვიყავით გაჩერებული? სად ვიყავით გაჩერებული? სასჯელი უნდა მოვუფიქროთ ვატოს. ნიკა, ერთი წუთით წამოდი რა. მამა არ ქშია? ძალიან. ნათი, გვაჭამე რამე და მერე მოვუფიქროთ სასჯელი. აუ, ოთო, დღეს არაფერი გამიკეთებია და გუშინდელი ტოლმა გვაქვს. იყოს ტოლმა. არ მინდა მე ტოლმა. ორ ცალს შეჭამ და ხმასაც არ ამოიღე. წამოდი მამა, წამოდი. წამოდი. არ დაიჯერო, არ დაიჯერო. ნიკა, რაღაც მინდა გითხრა. რატო? რა ვიცი, ქმარი ხარ და მინდა გითხრა რაღაც. ხო, მითხარი. ნიკა, ტუალეტში ნაპოვნი სიგარეტი ჩემია. შენ? შენ რა გინდოდა სიგარეტი? ვეწევი. არა, მართლა. მართლა ვეწევი. ნათია, ისედაც ნერვები მაქვს მოშლილი. წესერად მითხარი, შენ რად გინდოდა სიგარეტი? ვეწევი მეთქი, რათ უნდა მინდოდეს სიგარეტი? მეტი არაფერი? მართლა არაფერი. ჩემი სიცოცხლე. ნიკა, ძალიან მცხვენია, ჩემს გამო კინაღა მუდანაშაულო ბავშვი დაისაჯა. მაგას ეშველება, უბრალოდ შენ დამპირდი რომ სიგარეტს თავს დაანებებ. ვერ დაგპირდები. არ მინდა შენი მოტყუება, ნიკა, მიყვარხარ. ბევრს ეწევი? დღეში რამდენჯერმე? რამდენჯერ? რამდენჯერაც ვჭამ. ანუ სამჯერ. ხანდახან ოთხჯერ, მაგრამ გპირდები ჭამას მოვუკლებ. აი მაინც არ მესმის რა, რატო დაიწყე სიგარეტის მოწევა? აუ ნიკა, მე ერთი ჩვეულებრივი სტახანოველი გოგო ვარ და რაღაცით ხო უნდა მიმექცია საზოგადოების ყურადღება. მაშ მოფრინდი ჩემთან მტრედო. ხალხო, რაღაც უნდა გითხრათ. რა ხდება? რადა? ალო? სხვაგან მოხდით. გააგზელე ნიკა. მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ალო. არა, სხვაგან ხვდებით. ნიკა. ეხლა. მოკლედ ნათი, მე და ვანიკო შევრიგდით. მდინარეზე ჩამოწვა ჩუმის აღამო. გონი ცუდ რო შემოვედი. კაი, გავალ და მერე მოგიყვები რას დამპირდა. სიმართლე უნდა იცოდეთ რა. რაც თაყვანისმცემლები ხო არ გირეკავენ? ალო. არა, სხვაგან ხვდებით. მე მგონი ღმერთს არ უნდა რომ გითხრათ, მაგრამ მე მაინც უნდა გითხრათ. ხომ გითხარით რომ სხვაგან ხვდებით თქო? ქეთუსია ვარ გოგო, მორჩიით რაღაც უნდა მოგიყვე. ცოტა ხანში დარეკე რა ქეთუსია. კაი, მაპატი. მოკლედ, სიმართლეში უნდა გამოვტყდე. ალო. ვაიმე, კარგით. ძალიან კარგი. დიდი მადლობა, კარგით. აიმე, ხალხნო, რო იცოდეთ რა მოხდა? ნათი, გეხვეწები მათ გვევიდნენ. მოკლედ, ტუალეტში რო სიგარეტი პოვეთ, ჩემია. ნიკა, დანაშაულზე ხელის დაფარება არ არის კარგი საქციელი. ძალიან სუსტი მატყუარა ხარ, ნიკა. გასაგებია რომ ხელს აფარებ ვატოს, მაგრამ საჭირო აღარ არის. არა. ამ ბოლო დროს სამსახურში რაღაც სანერვიულო შემხვდა და გადავწყვიტე სიგარეტის მოწევა დამეწყო. თანამშრომელმა მითხრა, სისულელეა ყველა ჭოი, რაც სიგარეტზე გსმენიაო. მოწიე და კარგად იგრძნობ თავსო. მეც ხო იცი და მიმდობი ვარ და დაუჯერე. ნიკა, შენ ან იდიოტი ხარ, ან მატყუარა. სამწუხაროდ სხვა ვარიანტი არ არსებობს. ნათია, რა ხდება? რა ხდება და ვატო სკოლის ფსიქოლოგმა დარეკა მზიაკო ჩქარეულმა. ასე თქვა, რომ ის სიგარეტი სხვა ბავშვის იყოვო, დოლაბაურის. ვატო დე. ვატო. კი, იდიოტი ვარ მამა. იდიოტი. გენაცვალე.